მეტიანი. მახსოვს პირველი ტრენინგი, რომელიც ქუთაისში ჩაგვიტარა ბატონ ნიკო სილაგაძემ. სამოქალაქო განათლების კუთხით და მერე უფრო და უფრო მიმდინარეობდა ტრენინგები და თითქოს თავიდან გვაღიზიანებდა სიტყვა მატრიცა, კურიკულუმი და იმდენად ვიყავით გაზავლები და დატვირთული, არავის ეგონა თუ შეძლებდით ამ ყველაფრისთვის თავის გართმევას. Თუმცა ბატონი ნიკო იყო ძალიან იმედიანად და მინდა განაცხადო, რომ მისი იმედები გამართლდა და ყველას იმედები გამართლდა, რადგან წარმატებულად მიმდინარეობს ეს ახალი პროექტი, რასაც ახალი სკოლის მოდელი ქვია. Ამის ნათელი დასტურია თუნდაც დღევანდელი დღე, დღევანდელი კონფერენცია, ვთვლი, რომ ეს ერთგვარი შეჯამებაა გაწეული მუშაობისა, როგორც კოორდინატორების, კოუჩების, მასწავლებლების, მოსწავლეებისა და მშობლების მხრიდან. მნიშვნელოვანი სწორედ ისაა, რომ ერთობლივი მუშაობის შედეგად დაიდო ის შედეგი, რომ სასკოლო საქმიანობაში მშობელი ჩაერთო ბუნებრივად. Ბოლოს და ბოლოს დიდი პაუზის შემდეგ, ხაზგასმით ვამბობ, დასაქმდა მასწავლებელი. მას მოუწია ემუშავა საკუთარ თავთან. ეაზროვნა და აზროვნებისა და შრომის შედეგად მოსწავლე გაეაქტიურებინა. რა მოხდა? სასიკეთოდ შეისვალა სწავლასწავლების პროცესი. მოსწავლემ აზროვნება დაიწყო. სწავლა კი კეთებით. მთლიანობაში პროცესი მათთვის საინტერესო გახდა. და კიდევ, არც ერთ ეპოქაში არ ყოფილა მასწავლებელი დაფასებული. ბავშვობაში მუდმივად მესმოდა მამაჩემის წუხილი ამის გამო. ჯერ კიდევ როდის ამბობდა, რომ მასწავლებელთა კატეგორია უნდა განირჩეოდეს ცოდნისა და მუშაობის ხარისხის მიხედვით, რაც სადღეისოდ უკვე მოგვარდა და განხორციელდა. ანუ დაფასდა მასწავლებელი ღებულობს შესაბამის საფასურს ცოდნისა და მუშაობის ხარისხის მიხედვით. ამ კუთხით მადლობა ხელისუფლებას, სამინისტროს და ყველა მუშაჯგუფს, რომლებიც ჩვენთან დაუღალავად მუშაობენ. ბოდიში ამ ჩართვისთვის, რა თქმა უნდა, ბოდიში, მაგრამ განსაკუთრებული მადლობა მინდა გამოხატო ჩემი ლიდერის, პირადად ჩემი ლიდერის, ბატონ ზაზა ჭანტურიას მიმართ. ამ ახალგაზრდა ნიჭიერი განათლებული ადამიანის მიმართ გამოთქვა ძალიან დიდი კმაყოფილება და მადლიერება, რადგან ნამდვილად არის ეს ადამიანი ექსპერტი ადამიანებთან ურთიერთობის და იმის ექსპერტიც, თუ როგორ რანაირად და რამდენად მარტივად და გასაგებად მიაწოდოს საკითხი სკოლას მასწავლებლებს. დიდი მადლობა ბატონო ზაზა და ასევე დიდი მადლობა კოორდინატორს, ქალბატონ ნანა გუჯეჭიანს. ახლა კი გადავალ პროექტზე. ჩვენი პროექტის დასახელებაა ჩვენ და გარემო. ჩვენ დირექციის მიზანი იყო დაგვედგინა სკოლის საჭიროებები, პრობლემები. შეგვირჩია ისეთი სასკოლო პროექტი, რომელიც მოგცემდა შესაძლებობას მომხდარიყო სკოლის საზოგადოების თანაბარი ჩართულობა. დაგვედო სასურველი შედეგები. Ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში ჩავატარეთ კვლევა სკოლის თემთან, ანკეტირება და ინტერვიუები არსებულ პრობლემებსა და საჭიროებებზე. პრიორიტეტულ საკითხად შეირჩა სკოლის საზოგადოების მოსწავლე, მშობელი მასწავლებელი, მოქალაქეობრივი ცნობიერების დონე. თემად ჩვენ და გარემო. ეს თემა საკმაოდ აქტუალურია, რადგან სკოლების უმრავლესობა საპროექტო სწორედ ამ თემას ირჩევს. სწორიცაა, სანამ დედამიწაზე იარსებებს სიცოცხლე, იარსებებს თემა ჩვენ და გარემო, ანუ გარემო, რომელშიც ვცხოვრობთ. გამოვლინდა, აღსაზრდელებს და არა მხოლოდ მათ თეორიულად ძალიან კარგად ესმით, რომ უნდა გაუფრთხილდნენ ბუნებას, რომელშიც ვცხოვრობთ. მაგრამ თეორიული ცოდნა უგულებელყოფილია პრაქტიკაში. ეს იმიტომ, რომ მათ არ აქვთ მაღალი მოქალაქეობრივი უნარჩვევები, საჭირო შინაგანი კულტურა. სასკოლო ცხოვრებაში მოსწავლეთა და მშობელთა მხრიდან არათანაბარი ჩართულობა, თვითმართველობის მუშაობის მეტნაკლებად ფორმალური ხასიათი, არასაკმარისი ურთიერთობები სოფლის თემთან, საერთო მშვიდობიდან გამომდინარე აღნიშნული პრობლემის გამოსასწორებლად შეირჩა სწორედ ეს სასკოლო პროექტი ჩვენ და გარემო.
როგორც ზემოთ აღნიშნე, თემა იმდენად პოპულარულია, აღმოჩენებით ვერ გაგაკვირვებთ. მაგრამ შევეხები იმ საინტერესო პროცესებს, რომელიც გამოვლინდა პროექტზე მუშაობისას. Proiectul ხელმძღვანელობდა de scolosi arsebuli eco clubi, mțoane gari moți ხელმძღვანელი, bunebis masalebeli, lali paivodze. Metat sa interesod țari mărta proiectis gundis un șekmna. Direcția stan șeik riba scolosi arsebuli, hvela sa gnobrivi katedris cevri. Șobelta sa tat biro, klasis ხელმძღვანელები, მოსწავლეთა თვითმართველობა, sa intereso iqo mat mier gamotkmuli mosazrebebi, tu rogori იქნებოდა მათი ჩართულობა პროექტის განსახორციელებლად. Ასე მაგალითად, ისტორიის მასწავლებელმა განაცხადა, მოვაძიებინებ მოსწავლეებს ინფორმაციას ცნობილი სპელეოლოგის არსენ ოქროჯანაშვილის შესახებ, რომელიც იკვლევდა სოფელ ინჩხურის ტერიტორიაზე არსებულ კარსტულ მღვიმეებს, მოვაწყობ ექსკურსიას ონიორეს მღვიმეში, სადაც სამწუხაროდ ონიორეს მღვიმის შესწავლის დროს ტრაგიკულად დაიღუპა ეს მკვლევარ სპელეოლოგი. ქართულის მასწავლებელი, გავაცნობთ მოსწავლეებს ვაჟა როგორც ბუნების ქომაგის ცხოვრებასა და მოღვაწეობას. ჩავატარებთ ინტეგრირებულ გაკვეთილს მეექვსე კლასში ქართული ენა და ბუნება. უცხო ენა, ვინაიდან ჩვენი სოფელი ტურისტული ზონაა, მარტვილის კანიონი, რომელიც ტერიტორიულად ინჩხურს ეკუთვნის, ბავშვებს აქვთ სურვილი, გიდობა გაუწიონ ტურისტებს, დავეხმარები მათ ტესტების შედგენაში. ფიზიკა. ბუნება განუწყვეტლივ იცვლება კანონზომიერად. ფიზიკის, როგორც ბუნების შემსწავლელი მეცნიერების მიზანია კანონების აღმოჩენა, შესწავლა და გამოყენება ადამიანის საჭიროებისათვის. Მიმაჩნია აუცილებელია მოსწავლეთა ცნობიერების ამაღლება, რათა ვასწავლოთ მათ ბუნებრივი და გლობალური პროცესების სწორად მართვა და თავიდან აცილება. გეოგრაფია, გავაცნობ მოსწავლეებს ჩვენ სოფელში არსებულ ნიადაგის ტიპებს და წითელ წირში შესულ ფლორასა და ფაუნას. ყველაფრის წამალი ბუნებაშია. Შევეცდები დავეხმარო მოსწავლეებს ჩვენ სოფელში არსებული სამკურნალო მცენარეებზე ინფორმაციის მოპოვებაში და მოვაწყობ შეხვედრებს სოფელში მცხოვრებ სახალხო მკურნალებთან. დამოქალაქო განათლება. Შევეცდები შევამეცნებინო მოსწავლეებს მოქალაქეობრივი მოვალეობები საკუთარი სოფლის მხარისა თუ ქვეყნის მიმართ. ქიმია, სუთა ჰაერი, ანკარა წყალი, დილის ნამი, ყვავილების არომატი, მწვანე მდელო, ეს ის ძაფებია, რომლებიც ბუნებასთან გვაკავშირებს. ბუნება კი ქიმიური ნივთიერების გარეშე წარმოუდგენელია. ისევე როგორც ყოველი ცოცხალი და არაცოცხალი სხეული ქიმიური ნივთიერების გარეშე. ამ მიმართულებით შევეცდები მოსწავლეთა ცნობიერების ამაღლებას. ბიოლოგია. არის გაკვეთილები, რომელთა ჩატარება უმჯობესია ბუნებაში, რადგან ერთადერთი გარემო, სადაც ორივე ფაქტორი, სასიამოვნო და რეალური, კონტექსტუალური მიიღწევა, ეს არის ბუნება. სწორედ ამიტომ სასწავლო გეგმა უნდა გულისხმობდეს ბავშვებისათვის მრავალფეროვანი გარემოს შექმნას და სწავლას ღია სივრცეში, ბუნებასთან ახლოს, სადაც ყველაფერი თვალსაჩინოა. ისთვის მასწავლებელი, დავეხმარები მოსწავლეებს ტექნოლოგიების გამოყენებაში, რესურსების შექმნასა და ინფორმაციის მოძიებაში. ხელოვნება, გამოვაცხადე ფოტოკონკურს თემაზე ბუნების საოცრებანი. მუსიკა. მუსიკის მასწავლებელმა განაცხადა, მოსწავლეებთან ერთად შევქმნით მუსიკასა და ტექსტს ბუნების შესახებ და ვისწავლეთ სიმღერას ტყე შეუნახე შვილებსა. სპეცმასწავლებელი, ბუნებაში ყოფნა და მასზე ზრუნვა ბავშვს ეხმარება სოციალური უნარების შემუშავებაში. ბავშვები, რომლებიც ბუნებაში მცენარეებთან კონტაქტში იზრდებიან, ბევრ დადებით თვისებას იძენენ, როგორც ეს ჩვენი სკოლის მაგალითზე მოხდა. სკოლაში ყავს სსმ მოსწავლე, რომელსაც უჭირდა ურთიერთობა ბავშვებთან, მოსწავლეებთან, მაგრამ პროექტში ჩაერთო როგორც მოხალისე და შედეგად ურთიერთობა შეძლო სასკოლო საზოგადოებასთან. ახლა თქვენ ხედავთ სწორედ ამ ბავშვს. აი ამ სურათის დადება არც გვინდოდა, ეს რომელიღაც ბავშვის მიერ არის გადაღებული, მაგრამ არ გვინდოდა იმიტომ, რომ იმდენი აქვს მხარზე შედებული ეს მესრები, რომ ცოტა უხერხულში ვართ ხომ არი ჩაგრება ბავშვიო, რომ არ იფიქროთ. მაგრამ იმისთვის, რომ დამიჯეროთ, ეს არ არის მხოლოდ სიტყვები, საქმით მართლაც ასე იყო, ეს მუნჯი ბავშვი უკვე აქტიური გახდა,
შრომაშიც ჩაერთო და კონტაქტში შემოვიდა სკოლის საზოგადოებასთან. მოსწავლეთა თვითმმართველობა. ჩავატარებთ ტრენინგებს მოსწავლეებთან, რათა მოხდეს შეგნებული გააზრება იმისა, თუ რა შედეგი მოაქვს, თუ რა შედეგი მოაქვს ადამიანების დაუდევარ დამოკიდებულებას ბუნებასთან, რომელშიც ვცხოვრობთ. ჩავატარებთ გარემოს დაცვით აქტივობებს, რაც ერთგვარად ხელს შეუწყობს ამ კუთხით მოსწავლეთა ცნობიერების ამაღლებას. მაგალითად, აქციის გამოცხადება ინჩხურის სუფთა სოფელი. ჩვენი ჩართულობით გავააქტიურებთ სასკოლო ცხოვრებას. კლასის ხელმძღვანელები პროექტის ფარგლებში განსახორციელებელ აქტივობებში გვექნება თანაბრად ჩართულობა შესაბამის კლასების მოსწავლეებთან და მშობლებთან. რაც შეეხება მშობლებს, აღნიშნეს, რომ პროექტის ფარგლებში კლას გარეშე აქტივობის ორგანიზებაში შეძლებს და გვარად ჩაერთვებიან. როგორც დავინახეთ, ქალბატონებო და ბატონებო, თითქმის მთელი სკოლა, გარდა ერთი მათემატიკის მასწავლებელმა, ვერ მოახერხა ჩართულობა, თორე არ დარჩა საგანი, არ დარჩა დისციპლინა და დისციპლინა, არც ერთი მასწავლებელი, რომელიც არ ჩაერთო აი ამ პროექტის მუშაობაში. პროექტის თემატიკის მიმართულებით ჩატარებული აქტივობები ასეთია. მე ძალიან მოკლედ მოგახსენებთ ამას: შეხვედრა მშობლებთან, მოსწავლეთა თვითმმართველობასთან, მოსწავლეებმა მოიძიეს ინფორმაციები და წარმოადგინეს პრეზენტაციები, აღინიშნა დედამიწის დღე, ჩატარდა ტრენინგები ეკოლოგიურ თემებზე, განხორციელდა ეკოინიციატივები ნარჩენების მეორე სიცოცხლე, უთხარი არა პოლიეთილენის პარკს, ჩატარდა კვლევა თუ სად ხდება თემში საყოფაცხოვრებო ნარჩენების განთავსება, გატარდა მოსახლეობაში პროპაგანდისტული კამპანია, ინტერვენციები, რომლებიც განახორციელა მოსწავლეთა თვითმმართველობა, მშობლების შეხვედრა მუნიციპალიტეტის მერთან, პროექტის თემატიკის ფარგლებში წარმოჭრილი პრობლემებთან დაკავშირებით, თვითმმართველობის ინიციატივით აქციის ორგანიზება გავხადოთ ინჩხურის სუფთა სოფელი. აი ამასთან დაკავშირებით ჰქონდა ასეთი წინააღმდეგობა: ბავშვები, მოსწავლეთა თვითმმართველობა მივიდა ქალაქის მერთან, შეათანხმეს საკითხი, რომ მიეცათ სანაგვე ყუთები ამ სოფელში შემოეტანათ, იქ სადაც ყველაზე მეტი პრობლემა იყო, სადაც იყრებოდა და ნაგვიანდებოდა მთელი სოფელი, შეუთანხმეთ ყველაფერი. მერმა თავისი სიტყვა შეასრულა, მანქანასთან გადატანას, ამ ნაგავის გადატანასთანაც შეთანხმებული იყო ყველაფერი, მაგრამ სოფელში რომ შეიტანეს სანაგვე ყუთი და დადეს, ამას დიდი აჟიოტაჟი მოჰყვა, რადგან პირველ თავდაპირველად წინააღმდეგი იყო მოსახლეობა ამ ყუთის დადების. ბუზები შეგვაწუხებენო, ვინდა ვინ არ ჩაყრის და იქაც ჩაყრიან, გარეთ ჩაყრიან და ეს გამოიწვევს მთელ ამბავს. მაგრამ შემდეგ, როცა დაინახეს, მანქანა თავის დროზე მოდიოდა, მართლაც ასუთავებდნენ სოფელს და არავინ არ ყრიდა გარეთ, მერე უკვე ყველა ნაყოფილი იყო. ამასაც მთელი იმით ვამბობ დასაჯერებლად, რომ ნამდვილად ასე იყო ეს. მოსწავლეთა თვითმმართველობის ინიციატივით სასკოლო ცხოვრება გააქტიურდა, გააქტიურება მოხდა. ალბათ ეხლა დაინტერესდით, რა შეცვალა ამ პროექტმა ჩვენს სკოლაში. პროექტი შეეხო თითქმის ყველას თანაბარი ჩართულობით. ამაღლდა სკოლის საზოგადოების მოქალაქეობრივი მოვალეობები, ცნობიერება, ინტერესი ბუნების დაცვის კუთხით. გააქტიურდნენ მოსწავლეები, გახდნენ თვით დაჯერებულები, საკუთარ თავში იპოვეს ძალა თვით დამკვიდრების. ახლა აქ თქვენ ხედავთ სურათებს, სადაც მოცემულია ასეთ, სადაც აი ასეთი ამბავია ფაქტიურად, როცა მიდის ერთ-ერთი ადამიანი, ის არ არის თვითონ აქ ნაჩვენები, რადგან არ გააკეთა ეს ბავშვმა, ის არ დააფიქსირა. შუახნის მამაკაცი მიდის და აგებ არ ყრის ნაგავს სანაგვეში, არამედ იქვე დააგდო მოტანილი ნაგავი. მერე ბავშვი ამას როგორ რეაგირებას უკეთებს, თავდაპირველად გადამწყვიტეო, ყვება თვითონ ბავშვი, რომ თავდაპირველად გადამწყვიტეო ძრალად შემეხედა, მაგრამ ეს ვერ ვაკადრე შუახნის მამაკაცი რადგან იყო და უხმოდ ერთი კი შევხედე, მაგრამ უხმოდ უთქმელად
Am chigă iscuela perita, ce mi-a chirit mistlaltin, ciavac de osanagă cuci. Ai amas voța musahleoba, chedar de depitonis adamianic, cam o igoin ședegilom, mirim scarsi, martlar muhtareda, esarisim tavari ședegi, pune bistaci se irterti mimartulebi. Vizmune stavianti șesa zleblobebi, imușaves prezentațiele, cam o ațhades acția. Inchuri subta sopeli, soblebși gamuici la tanabari chartulova, gverdit daud gnen șvileps, siamumnev dat mataner tat schwadeshwa activobișe suleba, amagl da matit snovireba, aseti ertoblivi, kundulat cekuli mușaoba, iho namdulat zainteresod da tanac, shedegiani, kanchoba iho sasiamono, sazeimo, titkos hijibrebodnen idezertmanec, dam tavari. Gazlierda scolis cultura romenis mihce ulikna, mosavleta, masavlebilta da mșobelta, urtierta na mșomobita da, tana bari chartulobit. Darac mtavaria, proiect zarșe uchvetea mșoba. Amarda degebis periodi, sopelsi darčenil mosavlevs. Shedgenili avt kanrigi. Izrunon, kanionis tatsua dasutavebaze. Madloba, urat gavis tris.